კრიტიკის და გაფრთხილების შემდეგ სტრატეგიული პარტნიორი მოქმედებაზე გადადის. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ხელისუფლების მისამართით სანქციებს აანონსებს. სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ ენტონი ბლინკენის სახელით გავრცელებული განცხადება ორმხრივი ურთიერთობის გადახედვას გულისხმობს. სანქციების სავიზო პოლიტიკის შეზღუდვას ითვალისწინებს. Უფრო კონკრეტულად, ვიზებს ვეღარ მიიღებენ ადამიანები, რომლებიც ოფიციალური ვაშინგტონის შეფასებით დემოკრატიული პროცესებისთვის ძირის გამოთხრაზე არიან პასუხისმგებლები. ჯერ არ სახელდება ვისზე გავრცელდება სასანქციო სია, თუმცა სამიზნეები იქნებიან ქართული ოცნების მაღალჩინოსანთა ოჯახის წევრებიც. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის შინაარსთან ერთად ამერიკისთვის კანონის მოწინააღმდეგეთა მიმართ გამოყენებული ფორმებიც მიუღებელია და ის რეპრესიებად ფასდება. საქართველოს ხელისუფლების დასანქცირება მოთხოვნილი ორპარტიულ კანონპროექტშიც, რომელიც ამერიკის კონგრესში უკვე დაინიცირდა. დემოკრატი და რესპუბლიკელი კონგრესმენების მიერ მომზადებული სია გაცილებით ფართოა და 2012 წლიდან დღემდე თანამდებობაზე მყოფი ყველა პირის დასანქცირებას მოიაზრებს. თბილისიდან პასუხი მკაფიოა. რეზონანსულ კანონზე სამშაბათს ვეტო დაძლეული იქნება. ენტონი ბლინკენის ამ პოსტით ამერიკა-საქართველოს შორის ურთიერთობა ახალ ეტაპზე გადავიდა. სტრატეგიული პარტნიორი საქართველოსთან მკაცრ მიდგომებს კიდევ უფრო ააქტიურებს და პარტნიორულ ურთიერთობებს მუქარა ანაცვლებს. სახელმწიფო მდივნის ამ ანონსს მალევე დეპარტამენტის ვრცელი განცხადება მოჰყვა. ბლინკენის ვერდიქტი კონკრეტული სახელებისა და გვარების გარეშე გავრცელდა. ბაიდენის ადმინისტრაცია ამიერიდან უფლებას იტოვებს სავიზო რეჟიმი გაურთულოს ყველას, ვისაც საქართველოს დემოკრატიის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯში დასდებს ბრალს. სახელმწიფო დეპარტამენტს შემოაქვს საქართველოსთვის სავიზო შეზღუდვის ახალი პოლიტიკა, რომელიც გავრცელდება იმ პირების მიმართ, რომლებიც პასუხისმგებელიან თანამონაწილეები არიან საქართველოში დემოკრატიის შელახვაზე, ასევე მათი ოჯახის წევრების მიმართ. ეს მოიცავს პირებს, რომლებიც პასუხისმგებელი არიან საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებისა და მშვიდობიანი შეკრების თავისუფლების აღკვეთაზე ძალადობისან დაშინების კამპანიის გზით. საქართველოს დემოკრატიისადმი ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა ჩვენი ორმხრივი ურთიერთობებისთვის გრძელვადიანი და ფუნდამენტურია. ნებისმიერ ვინც ძირს უთხრის საქართველოში დემოკრატიულ პროცესებს ან ინსტიტუციებს, მათ შორის საქართველოს 2024 წლის არჩევნებამდე, არჩევნების დროს ან მის შემდეგ პერიოდში, ამ პოლიტიკის მიხედვით შესაძლოა შეეზღუდოს ამერიკის შეერთებული შტატების ვიზის მიღების უფლება და შეეზღუდოს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოგზაურობა. ეს შეზღუდვები შესაძლოა ასეთი ადამიანების ოჯახის უახლოეს წევრებზეც გავრცელდეს. ასევე, დღეს ვიწყებ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ორმხრივი თანამშრომლობის ძირეულ გადახედვას. როგორც მანამდე, ახლაც იმედი გვაქვს, რომ საქართველოს ლიდერები გადახედავენ კანონპროექტს და გადადგამენ ნაბიჯებს ერის დემოკრატიული და ევროატლანტიკური მისწრაფებებისკენ. ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის გადახედვისას საკუთარი ქმედებების შესახებ გადაწყვეტილებებს საქართველოს ქმედებების გათვალისწინებით მივიღებთ. ბაიდენის ადმინისტრაციისთვის ახლა საქართველო დღის წესრიგის ერთ-ერთი პირველი საკითხია. სახელმწიფო დეპარტამენტის გარდა ახლა თბილისს გამჭვირვალობის შესახებ კანონის გამო თვით კონგრესიც უქნევს. ის, რაც მდივან ბლინკენს დააკლდა, კონგრესმენებმა ჯინ შაჰინმა და ჯიმ რიშმა დაამატეს და კონგრესს კიდევ ერთი კანონპროექტით მიმართეს. ამერიკის შეერთებული შტატებიდან კანონის გაწვევის შემთხვევაში უხვ გაპირებებს კონგრესმენმა თავის მხრივ NGO-ებისთვის 50 მილიონიანი დახმარება დაამატეს. თუმცა ეს ყველაფერი არ არის. თუ ეს კანონპროექტი კონგრესის მხარდაჭერას მოიპოვებს, მაშინ ის სანქციებსაც ითვალისწინებს. სენატში ინიცირებული საკანონმდებლო პროექტის მიხედვით სანქციები შესაძლოა დაუწესდეს. ნებისმიერ ფიზიკურ პირს, რომელიც 2012 წლის 1 იანვარს ან მის შემდეგ მუშაობდა საქართველოს მთავრობის პარლამენტის წევრად, საქართველოს მთავრობის პარლამენტის აპარატის უფროს თანამშრომლად, ან იყო ან არის მოქმედი ან ქართული პოლიტიკური პარტიის ყოფილი მაღალჩინოსანი, ნებისმიერი პირი, რომელიც მსახურობს ხელმძღვანელ თანამდებობაზე, რომელიც მუშაობს საქართველოს მთავრობის სახელით, მათ შორის სამართალდამცავი, დაზვერვის, სასამართლო ან ადგილობრივი ან მუნიციპალური ხელისუფლების სახელით. ბოლო ერთი თვის განმავლობაში ეს მუქარისა და დახმარების დაპირების პირველი შემთხვევა არ არის. ახლა სენატსა და კონგრესში საქართველოსთვის ორი კანონპროექტი დევს და ყველას ერთი მიზეზი აქვს და მას უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი ჰქვია. ამერიკა მზადაა დაპირებებითა და მუქარებით ყველაფერი გააკეთონ, რომ საქართველოს პარლამენტმა ამ კანონის მიღებაზე საბოლოოდ თქვას უარი, თუმცა მათი მცდელობები, როგორც ჩანს, უშედეგოა. შანტაჟისა და მუქარის პოლიტიკა, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ წარმოებს, არ შეესაბამება არათუ სტრატეგიული პარტნიორობის, არამედ ზოგადად პარტნიორულ სულისკვეთებას, რომელიც ორ სუვერენულ სახელმწიფოს შორის უნდა იყოს ჩამოყალიბებული.
ეს არის უპრეცედენტო მოვლენა მსოფლიო პოლიტიკის ისტორიაში, როდესაც ერთი ქვეყნის ოფიციალური წარმომადგენელი ემუქრება მეორე ქვეყნის კანონმდებელს სანქციებით მხოლოდ იმის გამო, რომ მან გამჭვირვალობის კანონს მისახმა. ეს მოვლენა ნაცრისფერი ასოებით ჩაიწერება მსოფლიო პოლიტიკის ისტორიაში. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ სანქციების გავრცელება ოჯახის წევრებზე, მათ შორის არასრულწლოვან შვილებზე, არის სანქციის ფორმა, რომელზეც არა მხოლოდ ევროპამ თქვა გასული საუკუნის 40-იანი წლებიდან მკაცრად უარი, არამედ 60-იანი წლებიდან შტაბჭოთა კავშირშიც კი აღარ გამოიყენებოდა. ცივილიზებულ სამყაროში აწლეულების მანძილზე საყოველთაოდ იყო აღიარებული, რომ ეგრეთ წოდებული სუბიექტური შერაცხვის პრინციპის უარყოფა, ანუ სანქციის ოჯახის წევრებზე გავრცელება, ფაშისტურ ბოლშევიკური მოვლენაა. ახლა კი სანქციის ამ ფორმას ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური წარმომადგენელი იყენებს, რაც გამაოგნებელია. მართველი გუნდი ამავე განცხადებაში ევროკავშირის იმ კანდიდატ ქვეყნებსაც ახსენებს, რომლის თანამდებობის პირები სანქცირებულთა სიებში არიან, თუმცა მათ სწრაფვას ევროკავშირისკენ ხელი აქამდე არ შეუშლია. საქართველოს პარლამენტში თითქმის ვერც ერთი დეპუტატი ვერ ვნახეთ, ვისთვისაც ენტონი ბლინკენის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მათ განზრახვას შეუშლის ხელს და გამჭვირვალობის შესახებ კანონზე პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის უკვე მიღებულ ვერდიქტს შეაცვლევინებს. არანერი სანქციის არ გვეშინია, ისე ვიმეორებ. ერთ მხარეს დგას საქართველოს ბედი, ჩავერთვებით ომში და გადავრჩებით როგორც სახელმწიფო თუ არა და მეორე მხარეს რაღაც გაუგებარი მუქარები, რომელსაც არავის არ ეშინია ნამდვილად. საქართველო არის სუვერენული სახელმწიფო და მივიღებთ იმ კანონებს, რომლებიც საჭიროდ მიგვაჩნია ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, ჩვენ ქვეყანაში გამჭვირვალობისთვის. ეს არის სუვერენული სახელმწიფოს უფლება და ეს უფლება იქნება მიყვანილი ბოლომდე, რა თქმა უნდა, უგულისხმობ ამ შემთხვევაში ვეტოს დაძლევასაც. წარმოუდგენელი რაღაც ხდება მთელ მსოფლიოში, ლეგიტიმურად არჩეული ხელისუფლებას არ შანტაჟებენ და ემუქრებიან სანქციებით, მხოლოდ იმის გამო, რომ გამჭვირვალობის შესახებ კანონი მივიღეთ. ეს არის პირდაპირ შანტაჟი და ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა, რაც ჩვენთვის მიუღებელია და ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთი ნაბიჯის უკან გადადგმას და ვაჭრობას ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტზე. ვფიქრობ, რომ საზოგადოებას აქვს უფრო მეტი საშუალება განსაზღვროს, თუ რამდენად ობიექტურია, მაგალითად ის, რომ კეზერაშვილი, რომელმაც გაძარცვა ქართული ჯარი და ევროპელი პენსიონერები, ის დასეირნოს დასავლეთში თავისუფლად, და ასევე ადეიშვილი, რომელმაც შექმნა წამებლური რეჟიმი, მას ევროსტრუქტურებში ხვდებიან მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები. იმას, რომ ამ მასშტაბის სანქციები აქამდე ამერიკის შეერთებულ შტატებს საქართველოში არც ერთი აქამდე არსებული კრიზისის დროს არ დაუწესებია, ეთანხმება საქართველოს ექსპრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ის ორპალატიანი საკნიდან Facebook მიმართვას არცელებს და კონგრესმენებს ეთანხმება, რომ ქვეყნის უკუსვლა საქართველოში სწორედ 2012 წლის შემდეგ დაიწყო. ოპოზიციის პოლიტიკური დღესწესრიგი სრულად ენტონი ბლინკენის სავიზო შეზღუდვის დაპირებაზე გადაეწყო. ხელისუფლების ოპონენტთა საპარლამენტო ნაწილის მთავარი გზავნილები ახლა სწორედ ის მუქარაა, რაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან ისმის. თუმცა ქართული ოპოზიცია ამერიკული მუქარის მათეულ ვერსიას გაცილებით მძიმე ფორმებში აცნობს ქართველ ამომრჩეველს. ძალიან ძიმე მდგომარეობაში ნუ ჩააყენებენ საკუთარი ოჯახის წევრებს, იმიტომ რომ ეს არის სამუდამო დამღა, მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვის და საერთაშორისო რეპუტაციისთვის და იმიჯისთვის. აქვე მე ყველას მინდა შევახსენა, რომ ვერავინ ვერ დაიმალება, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გადალახავს ამ ვეტოს, დააჭერს ხელს ღილაკს, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აღასრულებს სანქციებს, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დაარღვევს ადამიანის უფლებებს. ეს შეეხება მათ შორის პოლიციელებს, პროკურორებს, მოსამართლეებს, მერებს, მუნიციპალიტეტის თანამშრომლებს, ყველას წინააღმდეგ დაწესდება საერთაშორისო სანქციები. ეს არის პირველი ეტაპი, შემდეგი ეტაპი იქნება ფინანსური სანქციები. ის, რომ ადამიანები, რომლებიც ძირსუთხრიან საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ მომავალს, რომლებიც მტრობენ საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის მრავალწლიან მეგობრობას და პარტნიორობას, მათ მოუწევთ პერსონალური სანქციების მიღება თავის თავზე და ოჯახის წევრებზე, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ამერიკა მოქმედებს და ეს მოქმედებები გაგრძელდება ქართველი ხალხის იმ ახალგაზრდობის და იმ 10,000-ობით მოქალაქის მხარდასაჭერად, რომელიც მთელი თვეა ქუჩაში დგას რუსული ხელისუფლების და რუსული გეგმის საწინააღმდეგოდ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა მაგობას ეუბნება ქართველ ხალხს, იმიტომ რომ ბატონმა ბლინკენმა განაცხადა, რომ ამ ნაბიჯებს შეერთებული შტატები დგამს და გადადგამს სწორედ ქართველი ხალხის ხარდაჭერის გამო. ქართველმა ხალხმა კაფიო დაჩვენა, რომ მას უნდა დემოკრატია.
ბლინკენის სავიზო შეზღუდვის დაპირება მართველი გუნდისთვის მხოლოდ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაფუჭებისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯია და სხვა შედეგის მომტანი ის ვერ იქნება. დღეს ქართულ ოცნებაში თითქმის არც ერთი დეპუტატი არ მოიძებნა, ვისთვისაც ამერიკის ვიზა იმ კანონის საპირწონე იქნებოდა, რომელიც მართველი გუნდის აზრით ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვის მთავარი გარანტი უნდა გახდეს. ჩვენ რამდენჯერაც ჰქონდათ საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ამ კანონთან დაკავშირებით თუ გაქვთ ვინმე საქმიანი სამართლებრივი კონსტრუქციული მოსაზრება, მზად ვართ ამ საკითხთან დაკავშირებით დავიშვათ და ვისაუბროთ, მაგრამ ყველა მხრიდან ჩვენ წავაწყდით ყურუ კედელს, არავის არ სურს საქართველოსთან როგორც სუვერენულ სახელმწიფოსთან საუბარი გამომდინარე აქედან. რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა ვთქვათ, რომ ვართ ნეოკოლონიალური მართლობის ამღიარებელი სახელმწიფო, არ უნდა ვთქვათ, რომ ვართ სუვერენული სახელმწიფო, რომელსაც გვაქვს მივიღოთ უფლება ისეთი კანონი, რომელსაც იღებს ლამის ნახევარი მსოფლიო და ყველა ამ კანონთან შედარებით ჩვენი კანონი ყველაზე უფრო ლიბერალური და ჰუმანური არის. საქართველოს ისტორიაში ქვეყნის გამთლიანებისთვის და ქვეყნის კეთილდღეობისთვის ხალხი თავს წირავდა და ერთ სანქციებს როგორმე ჩვენც ავიტანე. ჩემი ოჯახი და ქართული ოცნების ყველა ლიდერის ოჯახი მზად არის იმისთვის, რომ ამ ქვეყნის კეთილდღეობისთვის ყველაფერი აიტანო. ჯერ კიდევ საკითხავია სანქციები ვის დაეწესება და როგორ დაეწესება. მოდი შევთანხმდეთ ყველას. არ დახევას არაპირებ ვეტოს. არავითარ შემთხვევაში. პროცესაც ხედავენ, ადგილზე არ არის არანაირი მუხტი არეულობის, ცდილობენ რაიმენაირად ეს მუხტი ხელოვნურად შექმნან. ისევე როგორც ხელოვნურად შექმნეს თავის დროზე პოლარიზაცია ჩვენს ქვეყანაში და ხელოვნურად შექმნეს რადიკალური ოპოზიცია და მისი ეს რადიკალური დღის წესი. ამერიკის შეერთებული შტატები, რომ საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ ღია მუქარაზე გადავიდა, ეს აშკარაა. ახლა ბაიდენის ადმინისტრაციის მთავარი ამოცანა გამჭვირვალობის შესახებ კანონს უკავშირდება და მისი გაწევისთვის მზადაა ყველა შესაძლო გზა გამოიყენოს მუქარიდან მრავალ მილიონიანი დახმარების ჩათვლით. ასეთი შინაარსის გულუხვი დაპირებები საქართველო-ამერიკის ურთიერთობებში აქამდე არავის ახსოვს.